Și gada să chleba, își dăți ertimul jucătorul bisericii istoriei lui Hoedri copila. Eșa cehabas pirlis dros dăți chebula da arsma şemdek dam taure bula. Egi samtu xarot chisat cățel deba. Amitorat cu eșa cătoros istoria scătris chobeba. Eritit coserti an sos xabor carizman cădă ictă. Misi chobeba mi cădă deba. Ცნობილია მისი ახლომეგობრობა ერნესტ ჰემინგუეისთან და ჯეიმს ჯოისთან. გენერალი ჯონ მალხას შარიკაშვილი იყო შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების მეთაურთა გაერთიანებული კომიტეტის თავმჯდომარე. მუშაობდი სამ დალაგებაზე, მუშაობდი მოხუცებულიდი. საკუთარი მოხუცებული ხოლმე. Vidurile sunt sătuite, numele s-a mășit frumos, nu știți, dar o mult fost capa de sana. Ugeah, ca mi s-o rubina țeleși. Rocim, pe care și nu-i spus. Dar mă vreau pe gen, pe aia se rog, pe gen. Dar ați venit, dar mi-i spus ce ați venit, spre bine, dar ați venit, că te-ai venit, dar tu bine, mi-i spus, ți-a mare mea. Albat cu adevărat am întârziat pe baro, mai trei vânde litri, o zâlie mișnolovane, zâlie în dasa picrebeli, da, ჩვენც იმედი ვიქონიოთ, რომ ყველა ის ხალხი, რომელიც დღეს არის საზღვარგარეთ, ამერიკაში და სხვა ქვეყნებში, მოვა ის დრო, რომ ყველა დაუბრუნდება თავიანთ სამშობლოს, თავიანთ ქვეყანას. Da, იცით, ამ ფილმს რო უყურებდი, უცებ გამიჩნდა ესეთი იდეა, ალბათ თქვენ უნდა გადაიღოთ ფილმი დევნილებზე. Აუცილებლად უნდა გადაიღოთ, იმიტომ რომ ძალიან მსგავსი სიტუაციაა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი არის დღეს წარმატებული, აქვთ ბინა, სახლი, სამსახური და ასე შემდეგ, მაინც გაფანტულები არიან, მაინც უჭირთ ძალიან და მაინც ყველა ჩვენთაგანი ცდილობს იმას, რომ დაუბრუნდეს თავიანთ აფხაზეთს და ჩვენს სამშობლოს, მაინც ის არის ჩვენი სამშობლო, მიუხედავად იმისა, რომ ვართ საქართველოში, ეს არის ჩვენი პირველი და დიდი სამშობლო, მაგრამ კერა ჩვენი მაინც არის აფხაზეთი და ალბათ თქვენ უნდა გადაიღოთ ეს ფილმი. Კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა და მე ალბათ ყველა იყოთ, თავადონ ხატლე, თავადონ ციური, ძალიან მინდა რომ ყველამ თქვათ, ისაუბროთ და აუცილებლად თეონა შენც და ყველამ. Ჩა ადამიანი, რომელმაც საკუთარ ტკივილად არ განიცადა ეს ფილმი. Მოდი ყველამ ვიოცნებოთ, ყველამ თხოვოთ ჩვენს ახლობლებს, ვინც აპირებს წასვლას, ვინც არ აპირებს, მაგრამ ცხოვრება შეიძლება დაუდგეს მომენტი, რომ ეს ნაბიჯი გადადგას. Აი ძალიან თხოვოთ, ვემუდაროთ, რომ არ წავიდნენ, იმიტომ რომ ალბათ ყველამ დავინახეთ რა მდგომარეობაა იქ. Და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა გთხოვთ, რომ თუ რაღაც ესეთი იქნება მომავალშიც, რომ აუცილებლად მოხვიდეთ ჩვენთან და მოხდეს ხოლმე ესეთი პრეზენტაციები. გრიგოლ რობაქიძეს აქვს არაჩვეულებრივი სიტყვები მის ასეთ მდგომარეობაზე ემიგრაციაში, როცა წავიდა გერმანიაში, იგი ალბათ ყველას გვახსოვს, საბჭოთა კავშირმა აიძულა მას ამ ნაბიჯის გადადგმა, მას ესე უწერია: ხორცად ქცეული
ჩემი სულის ნაწილი, ჩემი გული ჩაკლული ღმერთის. Ai ღმერთთან უკნას რა ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ის ადამიანები, რომლებსაც ალბათ ყველაზე მეტად გვიყვარს. Კიდევ ერთხელ მადლობა. Zeros, moreos nișnos. Pirlo sau curișii adergă pe mocla așa, ne pe catrisa, dar tavi ceas și zahara haruma. Ii verie. Საქართველოს ისტორია არის თავიდან დასაწერი. თავიდან არის დასაწერი, იმიტომ რომ მიაქცია თქვენ ყურადღება განსაკუთრებით საქართველოს დაშლის შემდეგ, მე-16 საუკუნის შემდეგ, ფაქტიურად ეს არის საქართველოს ორი კუთხის, ქართლისა და კახეთის ისტორია. Მე რა თქმა უნდა ვერ დავკარ გავამორკუთხეს იმას, რომ განსაკუთრებული დარტყმა მიიღო მან, მაგრამ ხომ არ შეიძლება ჩვენ მივივიწყოთ საქართველოს დანარჩენი კუთხეებიც. ღმერთმა განათლოს დიდი მამულიშვილის, ზაქარია ჭიჭინაძის სული, რომელმაც მოიტანა ჩვენამდე, რომ მხოლოდ ლაზეთში თურქების წინააღმდეგ 400 აჯანყება მოეწყო. ვიცით რომელი მე? Არის შეტანილი რომელიმე აჯანყება ისტორიის წიგში? Არადა, იქ ხომ ჩვენ ძმებს ჭრიდნენ თავებს, იქ ხომ სხვა დგებოდა ჩვენი სისხლი და ტბორდებოდა, არადა თითქოს არაფერი არ ხდებოდა. Სულის შემხუთველი და სულის შემძურელი წერილი დღეს რომ აგერ ჩურის მონასტრის დაბრუნებას ცდილობთ და სიმართლის თქმასაც ვერ ვბედავთ, რომ ეს მონასტერი ჩვენ კი არ წაგვართვეს ჩვენი უყურადღებობით დაუკარგეთ. ბოლო ბერი, ხიხონი, ცალკე მესხეთის მთავრებს, ცალკე კახეთის მეფეს, ცალკე იმერეთის მეფეს, ცალკე ქართლის მეფეს უგზავნის წერილს. ასე რამ დაგაჩიავად, ასე რამ დაგაკნინად, ბოლო ქართველი ვარ მე. მე რომ გარდავიცოლები, ამ მონასტერს ბერძნები დაეპატრონებიანო. სამწუხაროდ პასუხიც კი არ ღირსეს მას. აი ასე დაიკარგა ჯურის მონასტერი. Რა თქმა უნდა, შევიდნენ, დამკვიდრდნენ და დაისაკუთრეს შემდეგ. Ჩვენ მართლა გმირებია, რასაც აკეთებს შორს საქართველოს და სამშობლოდან შორს. Მადლობა უფას, მადლობა მამალისათვის. აი ამ ეროვნულ განდიდებაში ნუ ჩამიტვლის ამას, ნუ რავი, არ არსებობს უფრო უნიკალური ცხოვრების წესი, ვიდრე ეს ჩვენ გაგვაჩნია. გარდაცვლილები აქაც არიან, ჩემი მეგობრის დედა გარდაიცვალა სიფსიხეში და სტეიდენ აილენდზე არის სასოფლო, სადაც უკვე სამი ქართველია. Yeah.
Ramero იქნებოდა მეზობლის იმედი რო ქონდა, მეგობრის იმედი რო ქონდა და ჩვენი უბედურებით გავიტანეთ ერთმანეთი. არ ხდება ესე სხვაგან. ძმა ძმასთან რომ იდის, წინასწარუთან ხდება. ჩაიზე თუ დაპატიჟა, ვერ მოითხოვს ის სხვა რამეს. შეიძლება მოშივდა, ვერ გამხელს ამას თამამად. რობაქიძე ახსენეს აქ და რობაქიძე წერს: აქ მოყვას კი არა, საკუთარ თავს დაკარგავ. კარგავენ საკუთარ თავს, მაგრამ საკუთარი თავის დაკარგვა მოყვასის დაკარგვით იწყება. და აი ეს დევს ჩვენს ამ ცხოვრების წესში. ამიტომ არის რომ აჭარელმა 300 წელს უძლო 300 წლიან ჯოჯოხეთს სარწმუნოება წაართვეს. წესებში გადამალა მან. ფარული ქრისტიანები რო არის ფილმში ნახსენები, ფარული ქრისტიანები არიან ისინი. აბა ჩადით აჭარაში, ვინმეზე ნაკალები ქართველები თუ არიან, შეეჯიბრიან სტუმართმოყვარეობაში ან კაცის გატანაში. აჭარელი რომ იგიღებს თავს მშვიდად გრძნობ იქ, გახლდით მე აჭარაში, მათ შორის ყველაზე შეუვალი სოფელი ხორჯომი. და გადაყვნენ მას პინძლები, ქალი არ გვინახავს ჩვენ ოჯახში, მაგრამ აი ამ კაცრი წესის გარდა იქ ჩვენ სხვა რამე უნახეთ. როგორ გამოგვაცილა მას პინძელმა ბოლომდე სხვათა შორის ეს სვანეთში შემოინახა და შემონახული აჭარაშიც. ბილისამდე სანამ შენ ჩამოხვალ ოჯახიდან გამოსული კაცი, შეიძლება ლანჩხუთში შეხვდეს ვიღაცა, შეურაცხყოფ მოგაყენოს, მასპინძელი თავს შეურაცხყოფილად გრძნობს. ესე იგი იღებს პასუხისგებლობას აჭარიდან თბილისამდე, რაც შეგემთხვევა შენ. აეგ არის ქართული წესი, ჩემოკარგებო. ამაშია გადარჩენილი ჩვენი საქართველო. და იმიტომ არის რომ როგორც კი დედა საქართველოს დაუბრუნდა აჭარა, არავის ძალდატანება არ დაჭირდათ მათ. ყველაფერი თავისთავად მოხდა. დედა ეკლესიის წიაღსაც დაუბრუნდნენ და კიდევაც რასაც მადლი ქვია ქრისტიანობისა, არავის ზე ნაკლებ არ ატარებენ იმას. ისინიც კი, ვინც ბოლომდე ჯერ კიდევ არ არიან მოქცეული, მაგრამ ჩვენ იმედი უნდა ვიქონიოთ ამას, ყველაფერს დრო თავის ადგილს მიუჩენს. აი ამიტომ მე ათმაგად მადლობელი ვარ ამ ფილმის ავტორებისა. რა გააკეთეს მათ, ჩვენს ტკივილს შეეხნენ, შეგვახსენეს ეს ტკივილი, ჩვენს თვლემარე გონებას შეეხნენ, რომ არ შეიძლება კავშირის გაწყვეტა ამ ხალხთან. არ შეიძლება, იმიტომ რომ ამ უყურადღებობამ გააკეთა ყველაფერი. შორს რომ აღარ წავიდეთ ილია ჭავჭავაძის დროს, არც სახელმწიფო ჰქონდა, არც ხელისუფლება ჰქონდა, მაგრამ ჩვენმა ინტელიგენციამ შეძლო ის, რომ აფხაზი და ქართველი მეფის რუსეთის წინააღმდეგ ერთად იბრძოდა. რა მოხდა მერე? უყურადღებობა მოხდა. უყურადღებობა მოხდა. ის მოხდა, რომ როგორც კი ძალმომრე იმპერიამ ამ აფხაზეთში გესლის მარცვალი ჩააგდო, ჩვენ მივივიწყეთ იქაურობა. არა მარტო აფხაზები, იქაური ქართველებიც მივივიწყეთ ჩვენ. და ამის მაგალით საქმე გეტყვით. გახსოვთ თქვენ 9 აპრილი? საშინელება იყო, ყველა ფეხზე დავდექით.
გადის ორი თვე, იგივე ხდება სოხუმში 15 ივლისი. Tu იყო ისეთი ერთიანობა აქ 9 აპრილს რო არ იყო. Arada მეორე 9 აპრილი მოგვიწყვეს იქ ჩვენ 15 ივლისს. Აი როდესაც ამას გავითავისებთ. Როდესაც უკვე პატარა ორგანიზმში თითი რო აქ ტკივდება, მთელი ორგანიზმი რო გრძნობს ამ ტკივილს, ასე თუ დავინაწილეთ ეს ტკივილი, მაშინ უკვე ჩვენ რა თქმა უნდა უფალი შეიწყნარებს ჩვენს ტკივილსაც და ჩვენს სიხარულსაც. Მე ერთ რამეს გპირდები თქვენ. გადაღებულია სვანეთზე უნიკალური ფილმი, ეს არის სვანეთი ცოცხალი მითი. Როცა საჭირო ჩათვლით თქვენ, მოვიტან ჩვენ ამ ფილმს, გეპატიჟები თქვენ აი ამ ფილმის ავტორებს, ვითანამშრომლოთ, ვიმეგობროთ მარტო ამ პირადი ურთიერთობის დონეზე მეგობრობა არ კმარა დღეს და აი ასე რა თქმა უნდა ეს უდიდესი სიკეთე მივიღმე დღეს ამ თქვენი ფილმით და გპირდებით რომ იგივეს მიიღებ თქვენ. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ვინც ამას საფუძველი ჩაუყარა. უწმინდესის და უნეტარესის ლოცვა კურთხევით არის ეს ლექსი დაწერილი ქართულ ხორბალზე. ბრწყინვალე სიმღერა შექმნა ჩემმა მეგობარმა ანსამბლ რუსთავის წევრმა დათო გველესიანმა. ქართული ხორბალი. არა გაქვს ამ სოფლის. აღარც სესხი და არც სვალი. სამყაროს სიდიდეს იტევს შენი პატარა მარცვალი. არსობის პური ქვია და ხორცი ჩვარცმული მაცხვარის შენში ცისმწველი შუქი კრთის არც მზე გაკლია არც სვარი. მიწას აგვიძებ მრავალი სიცოცხლე გამონაცვალი უფლის კალოსე ნალეცი მის ხელისგულზე დამცხვარი. აი სანამ ასეთი მამულიშვილები გეყოლება, საქართველოს ბედს აღლიარდაყებს იცოდეთ და გადავრჩებით. ჯერა ამის ყოველთვის და ერთმა დაგლოცოთ ბატონო ერეკლე და გაიხარეთ. მე მინდა ვიდრე ერთმანეს დავემშვიდობებოდეთ, ისეთი კაცი გაგაცნოთ, წარმოვადგინოთ თქვენ საზოგადოებას, მინდა რომ იცნობდეთ ჩვენი ფერეიდინელი ძმა, რომელმაც ასევე თავისი 300 წლის მანძილზე მისმა წინაპრებმა ასე შემოვნა, შეინახეს და შეიტკბეს ქართული ენაც, სიყვარულიც და სამშობლოს განცდა და ფესვი ვერანაირმა შახაბაზმა და ვერანაირმა აღამახმად ხანებმა ვერ გაუხმო და ვერ წაართვა. ჩემი სანდრო ონიკაშვილი, ჩვენი ფერეიდინელი ძმა. Პირველ რიგში მოგესალმებით ყველანი კალბატონებო ბატონებო. ის რაც საჭირო იყო ჩემ წინა თქვეს უფროსებმა, ჩემ ძმებმა, მართლა ეგრე არის. მხოლოდ მე ახალგაზრდობ თაობას, იმიტომ ამ საზოგადოებაში სხედან არიან საბედნიეროდ. უთხრა რომ ეს ფილმი რაც იყო თავიდან ბოლომდე და საწყისიდან და სასრულამდე სულ მართალი იყო, იმიტომ რომ დოკუმენტური იყო და თან არის ეგეთ რაღაც საზღვარგარეთ ცხოვრებ. Ara martosa kartvelos tvis kartvelebis tvis nebismier kveqana ro arian ai dasauli an agmosavlet evropachi agmo saerto agmosavletchi midian ragat mizezebis gamo ekonomia an svada svam mizevit ari es unda davijero da chun momaval taobas gadavtset ai iseti azronebaze gauzrilierdet ro iseti situatsia ari rogor ikna me martali ro gitkhrat martla guli damatqda ar vitsi tu egre qopiliqo ნამდვილად ეს სიტუაცია. და რაც მთავარი ახლა თქვენ თვითონ იცით და ამაზე ზედმეტი ლაპარაკები მე მოვიდაგიხსნათ და ეს ემოციები. მაგრამ ამ ტრიბუნის მეშვეობით მინდა იმ ჩემ ქართველებს საზღვარგარეთ ცხოვრებ ქართველებს განსაკუთრებით ეგენი რომ ამერიკაში ცხოვრობ, რა თქმა უნდა რომ ამ გადაცემას ნახვენ, ნაკლუბენ და თვალიერებენ ყველას ინტერნეტის მეშვეობიდან, ჩვენ საყვალე გუთნელების მეშვეობით ნახვენ, მინდა უთხრა რომ გასაგებია თუ ერთი პერიოდი იყო გაჭირვება იყო საქართველოში ან სხვადასხვა მიზეზები იყო რომ თქვენ
იძულებული გახდით, გადახედით ამ საქართველოს გახედით. მაგრამ ახლა სამ საბედნიერდის პერიოდი დამთავრდა, თუ რამე არის, თუ გაჭირვება არის, ჩვენ თინას არის, ყველა ქართველსაც იქ არის. როგორმე მოახერხეთ, თუ რამე არის, გაყიდეთ სახლი საქონელი, დაბრუნდეთ საქართველოში, იყიდეთ სახლი საქონელი ყველაფერი. ეს ორი გამონაკლისი არის მაგალითად თუ კაცი არის სპორტმენი ან განათლების მისაღებად მისულა უმაღლესი განათლება ან თუ პოლიტიკოსია ის არის ხო გასაგებია მაგრამ დანარჩენი ახლა აღარ შეიძლება ამის მერე თუ საზღვარგარეთ იცხოვროთ რისკულისთვის თუ მაღალ დონეზე ხელფასია ესე იგი და მე არ არის იგივე უნდა დაეხარჯო იგივე ტანჯვა და ჩაგრვარი როგორც ამ ფილმში ნახეთ ეს არის ნამდვილი სიმართლე თუ ქართულ მენტალიტები გინდათ გიყვარს აი ამ ამერიკას ცხოვრებს ქართველებს ვეუბნები აი საზღვარგარეთ საერთოდ ევროპაში შნელობა რა თუ გინდა ქართულად იაზრონო ქართულად ვიკრო ის არის ისტორია ამ პერიოდში დაიბრუნდი შენ საქართველოში შენ ქვეყანაში იმიტომ რომ ხვალ თუ ქართ შენ თავს ეძახი ქართველი თუ ამბობ რომ მე ქართველი ვარ ქართულად ვფიქრო მართმადიდებელი ვარ ნამდვილი მართმადიდებელი ხვალ უნდა ილია ჭავჭავაძეს წინაშე პასუხი აგო ახლა უნდა პასუხი აგო სამაგალითოდ ჩვენ უწმინდეს ის წინაშე არა მარტო ძე საქართველოს ცხოვრებ ქართველების წინაშე ჩვენ უფროსებისა და ჩვენ წმინდანებისა და რაც უგჯერა იმიტომ რომ ახლა არის ამ პერიოდში საჭირო რომ დაუბრუნდეთ საქართველოში და ნამდვილ ნაბიჯები გადაუდგათ რომ ავაყვავოთ საქართველოს მაპაძიეთ შეიძლება იქ იყოს კარგი პირობები, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს არ გავწვი ჩვენ მამულს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და მე ის რომ სტუდია გუთან მარაჩოლებრივი ფილმი გადაიღო ის რომ საინტერესო იყო თვითონ და ემოციური ამავდროულად ძალიან ხარისხიანი ფილმი უდაოდ დამეთანხმებით მადლობა რა თქმა უნდა გეკუთვნით მაგრამ საერთოდ ამ ყველაფრისთვის იმის რომ ჩვენ ქართველები ვართ იმისთვის რომ ჩვენ მართმადებლები ვართ რომ სტუდია გუთანი პატრიარქის ოცაკურთხების შეიქმნა და ჩვენ ასეთი სათნო პატრიარქი გვყავს რომ არაჩვეულებრივი თანამშრომლები ყავს სტუდია გუთანზე ასეთ კარგ საქმეს აკეთებენ სოხუმის უნივერსიტეტის ადმინისტრაცია ის რომ ეს საინტერესო არის რომ აქტუალურია ჩვენი სტუდენტებისთვის თანამედროვე ქართული ახალგაზრდებისთვის პატრიოტიზმი და სამშობლოს ერთგულების საკითხი ქალბატონ ინდირასთან ერთად მომეცა საშუალება მე ესე ვთქვათ რაღაც ღონისება გამეკეთებინა ამისთვის მადლობა უფალს დღევანდელი დღისთვის თითოეული ამ წუთისთვის და იმისთვის რომ ჩვენ ნამდვილად ქართველები ვართ მართმადებლები ვართ და ჩვენ ნამდვილად აბსოლუტურად დაგეთანხმებით როდესაც ილიას წინაშე პატრიარქის წინაშე წავსდგებით ჩვენ წელგამართული უნდა ვიყოთ დიდი მადლობა ვისაც სურვილი გაქვთ ძალიან გთხოვთ თქვენი აზრი დააფიქსიროთ ეს იყო ერთგვარი ჩემ მოკრძალებული საჩქარი ამ წყვეტის შემდეგ რაც არ ვაქტიურობ თვით მართლობაში და იმედია რომ ვიგზენით უნივერსიტეტის გაგცემა სტუდია გუთანი დიდ მადლობას გადაუხდის ამ ჩვენი ლამაზი უნივერსიტეტის რექტორატს ხელმძღვანელობას ქალბატონო ინდირა თქვენ განსაკუთრებით გამორჩეულად რექტორსაც ჩვენგან რა თქმა უნდა დიდი ქედმოხრა ნანას დიდი მადლობა რომელმაც აი ესეთი წყვეტა ასე ლამაზად გადააბა და გააკეთა და სტუდია გუთანი გემშვიდობებათ ამ ეტაპზე ლევან გოთუას სიტყვებით რომელიც ძალიან გვიყვარს და ჩვენი დევიზია არის საქმე გვითავ არამიდანაა ეს სიტყვები არის საქმე რომელსაც ბოლო არ უჩანს მაგრამ თურმე უნდა აკეთო და აკეთო ეს არის ჩვენი ერის ჩვენი სამშობლოს ჭირის უფლება. მოდი ჭირის უფლები ვიყოთ საქართველოს, ეს განცდა კონდეს და დანარჩენი გამოგვივა უფალი არ მეგვატოვებს. გეხოვით კოცინტ ყველას და უღრმესი მადლობა მოგზაურობისათვის. სიხარულზე მეტი თუ შეიძლება რაღაცა ზეწოთა და ბედნიერი ასე თქვა
Sanjani Sao.